იუსტიციის სამინისტროს ცნობის სტრასბურგის სასამართლომ საქმეზე ტაგანოვა და სხვები საქართველოსა და რუსეთის წინააღმდეგ გადაწყვეტილება გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე საკუთრების უფლების დარღვევის ფაქტებზე სრული პასუხისმგებლობა რუსეთს დაეკისრა. ანრი ოხანაშვილის განცხადებით, მომჩივანი ფიზიკური პირების პრეტენზია შეეხებოდა ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე საკუთრებასთან დაკავშირებულ საკითხებს. სტრასბურგის სასამართლომ ხაზი გაუსვა, რომ საერთაშორისო სამართლის შესაბამისად აფხაზეთი არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი, თუმცა 1990-იანი წლებიდან მოყოლებული საქართველოს ხელისუფლება მასზე ვერ ახორციელებს ეფექტურ კონტროლს რუსეთის მხრიდან სამხედრო, ეკონომიკური და პოლიტიკური ჩარევის გამო. სტრასბურგის სასამართლოს დღევანდელმა გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დარღვევებზე სრული პასუხისმგებლობა რუსეთს ეკისრება, ვინაიდან რუსეთი მის მიერ ოკუპირებულ აფხაზეთის ტერიტორიაზე ეფექტურ კონტროლს დღემდე ახორციელებს. სტრასბურგის სასამართლომ ხაზი გაუსვა, რომ საერთაშორისო სამართლის შესაბამისად აფხაზეთი არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი, თუმცა 1990-იანი წლებიდან მოყოლებული საქართველოს ხელისუფლება მასზე ვერ ახორციელებს ეფექტურ კონტროლს რუსეთის მხრიდან სამხედრო, ეკონომიკური და პოლიტიკური ჩარევის გამო. ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე საქართველოს მხრიდან ეფექტური კონტროლის განხორციელების შეუძლებლობის მიუხედავად სტრასბურგის სასამართლომ ხაზგასმით მიუთითა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გაატარა ყველა შესაძლებელი და გონივრული ღონისძიება აფხაზეთში პირთა საკუთრების უფლების დასაცავად. ევროპული სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა 2012 წლიდან მოყოლებული საქართველოს ხელისუფლების მიერ წარმოებული გონივრული და მშვიდობიანი დეოკუპაციის პოლიტიკის მართებულობა. დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა სუვერენიტეტის გამტკიცებასთან და დეოკუპაციასთან დაკავშირებით არის სწორი, გონივრული და თანმიმდევრული, რამდენადაც სხვა გადაწყვეტილებებთან ერთად თქვენი საზოგადოებისთვის ცნობილი არის, რომ ბოლო წლებში სტრასბურგში და ჰააგაში საქართველოს ხელისუფლებამ ყველა მნიშვნელოვანი საქმე მოიგო, რომელიც შედეგადაც დადასტურდა, რომ საქართველოს ტერიტორიები არის რუსეთის მიერ ოკუპირებული, რომ იმ ტერიტორიებზე ადამიანის უფლების დარღვევისთვის პასუხისმგებლობა მთლიანად რუსეთის ფედერაციას უდასტურდება და ასევე დევნილებს აქვთ დაბრუნების უფლება.